სტატისტიკურ მონაცემებზე დაყრდნობით საქართველოს ეკოლოგიური კუთხით სხვადასხვა სახის პრობლემები ფიქსირდება. კვლევების თანახმად უმთავრესი საკითხი ჰაერის ხარისხის კონტროლია. როგორც სპეციალისტები ამბობენ, საქართველოში ჰაერის დაბინძურებას სხვადასხვა ფაქტორებთან ერთად უხარისხო ტრანსპორტი იწვევს. ვიხილავთ გარემოს დაბინძურებას. პირველ რიგში საუბარი არის ჰაერის ხარისხზე და წყლის რესურსების ხარისხზე და სასმელ წყალზე. მაგრამ უპირველესად ეს არის ჰაერის დაბინძურება და ჰაერის ხარისხი. ამ შემთხვევაში საქართველოში განსაკუთრებული მიდგომებია საჭირო ჰაერის დაბინძურების აღკვეთის მხრივ. განსაკუთრებით დიდ ქალაქებში ხდება ჰაერის დაბინძურება, ადგილი აქვს ჰაერის დაბინძურებას, ლოკალურ დაბინძურებებს. ეს გამოწვეულია არა მარტო მთავარი დამაბინძურებლით, ტრანსპორტით, ავტოტრანსპორტით, არამედ ეს გამოწვეულია ასევე სამრეწველო საწარმოებით, რადგან დიდ ქალაქებთან არის და მათ ირგვლივ არის კონცენტრირებული ძირითადი სამრეწველო საწარმოები და ასევე დამოკიდებულია ეს ყველაფერი იმ სიტუაციაზე, რაც ჩვენ გაგვაჩნია ქვეყანაში, მოსახლეობის არასათანადო ინფორმირებულებაზე, გამოყენებული ნარჩენების წვის პრაქტიკაზე, სამშენებლო საწარმოების და სამშენებლო მიმდინარე სარემონტო სამუშაოებისგან გამოყოფილ მტვერზე და ასე შემდეგ. აქ უამრავი ურთიერთგადაჯაჭვული საკითხებია, რომელიც ერთიანობაში ავლენს გარემოს დაბინძურების, კერძოდ ჰაერის დაბინძურების მაღალ ფონს. ატმოსფერული ჰაერი, წყალები და ნიადაგი, ეს არის ძირითადი გარემოს პარამეტრი, რომლებიც ბინძურდება ადამიანის და სამეურნეო მოქმედების მიერ. ძირითადად მაინც არის ჰაერი, იმიტომ რომ ატმოსფერული ჰაერის და ჟანგბადის უკულობას რამდენიმე სამშეული ადამიანმა გაუძლოს. შემდეგ მოდის წყალი და შემდეგ ნიადაგი. ანუ ადამიანის სიცოცხლისთვის მნიშვნელობის გათვალისწინებით. ძირითადად დამაბინძურებელი განსაკუთრებით ბოლო წლებში და ადრეც ესე იყო, სხვა შორის 0.5%-ული თანაფარდობა გაიზარდა, ეს არის ავტოტრანსპორტი. მოგეხსენებათ ჩვენ ტრანსპორტის და კომფორტით მოსიარულე ხალხი ვართ, ქართველები და არ კადრულობთ მეხიციარულს ან და თქვათ ველოსიპედით ან გადაადგილებას. ფაქტი ისაა, რომ თვითონ საზოგადოებრივი ტრანსპორტიც მოუწესრიგებელია ქალაქში. ქალაქში მოუწესრიგებელია აგრეთვე გადასასვლელები. ჭავჭავაძის პროსპექტზე ხარ, მას შემდეგ რაც ძღოლებს დაევალათ კვეთეთ მოსიარულეების გატარება, იქ იქნება საწობები პრაქტიკულად. ყოველი ავტომანქანის გაჭერება, შემდეგ დაზურა, ეს არის ზედმეტი გამონაბოლქვი. ანუ ატმოსფეროს ამით ზიანს ვაყენებთ. ევროკავშირის ასოცირების ხელშეკრულებაში ეკოლოგიურ უსაფრთხოებას მნიშვნელოვანი ადგილი უკავია. შესაბამისად სახელმწიფო სხვადასხვა სახის ღონისძიებებს ახორციელებს, რადგან ქვეყანაში ეკოლოგიური მდგომარეობა ევროკავშირის სტანდარტებს უნდა შეესაბამებოდეს. ასოცირების ხელშეკრულებაში გარემოს დაცვას უკავია მნიშვნელოვანი ადგილი და აქ ჰაერის ხარისხი ცალკე არის წარმოდგენილი, წყლის რესურსების მართვა ცალკეა, განსაკუთრებით ზედაპირული წყლები და მდინარე წყლები და საზღვაო წყლები მნიშვნელოვნად არის წარმოდგენილი და აქ უამრავი საკითხებია, თუმცა ჩვენ გვაქვს ამისთვის გარკვეული პერიოდები მოცემული, აი ატმოსფერული ჰაერთან დაკავშირებით მაგალითად დეკემბერში მიიღო თუ იანვარში პარლამენტმა შესაბამისი კანონმდებლობა ჰაერის კუთხით და ახლა დააწესა მაგალითად ის ძირითადი ჰაერის ხარისხის სტანდარტი, რაც ევროკავშირის ჰაერის სტანდარტია. თუმცა მისი მონიტორინგი, ჰაერის მონიტორინგი, შესაბამისი ღონისძიებების დაგეგმა და ასე შემდეგ ჯერჯერობით ნაკლებად მიმდინარეობს. ევროკავშირი და მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაცია კვლევების შედეგებზე დაყრდნობით აცხადებს, რომ საქართველოში ეკოლოგიური პრობლემები ეტაპობრივად მოსახლეობის ჯანმრთელობაზე აისახება. ევროკავშირის სტანდარტები, რომელზედაც ჩვენ უნდა გადავიდეთ, ამის აუცილებლობას გვიწესებს, რომ ჩვენ ევროკავშირის სტანდარტებს უნდა დავექვემდებაროთ. ასევე ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციაც ამბობს, რომ ყველაფერი იმის გათვალისწინებით, რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება, ყველა ფაქტორის გათვალისწინებით, ჩვენთან საგანგაშო სიტუაციაა ჰაერის დაბინძურების და ზოგადად გარემოს დაბინძურების მხრივ, რომელიც აისახება ადამიანების ჯანმრთელობაზე და მათ მდგომარეობაზე და სიკვდილიანობის მაჩვენებელს. ჰაერის ხარისხთან ერთად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხია სასმელი წყლის ვარგისიანობის კონტროლი. სასმელი წყლის პრობლემა საქართველოში გვინდა თუ არ გვინდა, გვიდგას. მიუხედავად იმისა, რომ უამრავი პროგრამები კეთდება
სასმელი წყლის მიწოდებასთან დაკავშირებით არის მთელი რიგი დასახლებები და სოფლები, რომ სადაც მიეწოდება ისეთი წყალი, რომელიც ნაკლებად არის, უფრო სწორად მეტად არის დაბინძურებული, განსაკუთრებულად ბიოლოგიური დაბინძურება ხდება წყლისა და აქ იჩენს ბიოლოგიური დაბინძურება. ეს გამოწვეულია არასათანადო წყალგაყვანილობით და ასე შემდეგ, თუმცა თქვენას ხსენეთ ბათუმის ჩამდინარე წყლების გამწმენდი ნაგებობა, აქაც ჩვენ გვაქვს გარკვეული საკითხები მოსაგვარებელი, მხოლოდ ერთი ჩამდინარე წყლების გამწმენდი ნაგებობა მუშაობს საქართველოში ამ კუთხით, თუმცა დაგეგმილია ამ ჩამდინარე წყლების გამწმენდი ნაგებობების აშენება. ეს მოითხოვს დროს, ეს მოითხოვს ხარჯებს და ეს უამრავ საკითხებთან არის დაკავშირებული. ეცნიერების განმარტებით ტრანსპორტის ვარგისიანობასთან ერთად საწვავის ხარისხის კონტროლიც მნიშვნელოვანია. საწვავის ხარისხი ახლა მე როგორც ინფორმირებული ვარ, მიდის ძალიან კაცრი კონტროლი. ყველა მეზგასამართ სადგურების კონტროლდება რეგულარულად საწვავი. იმიტომ რომ ეს თვითონ უკვე ინვესტორებიც კი, ინვესტორები კი არა, იმპორტიორებიც კი ვალდებული არიან, რომ საწვავის ხარისხი ნორმებში იჯდეს. ეხლა რაც შეეხება ქუთაისში თვითონ, ეხლა დაიწყო საქართველოში ისევე როგორც საქართველოს სხვადასხვა ქალაქებში, ქუთაისშიც ინდიკატორული გამოკვლევები ატმოსფერული ჰაერის. ეს სპეციალურ ადგილებში ორი კვირის განმავლობაში დგება სპეციალური სინჯარები და შემდეგ ლონდონში ხდება ამათ დამუშავება სპეციალური მეთოდიკით. ფაქტია, რომ რაც ეხლა ინდიკატორ მე სამი ეტაპი ჩატარდა და პრაქტიკულად ჩვენ ჯერჯერობით ნორმის ფარგლებში ეს ინგრედიენტები. როგორც ეკოლოგები ამბობენ, გარემოს დაბინძურებაში მოსახლეობის როლი დიდია. მოსახლეობის დონე რო არასათანადოა, ეს ჩვენს მდგომარეობაზეც აისახება და ასეთ მდგომარეობაში არ ვიქნებოდით. იგივე ბადაგასული ხმარებიდან გამოსული მანქანები, ასე ვთქვათ, უკვე აღარ შეიძლება ამ მანქანების ტარება, მოსახლეობა მაინც ამ შემთხვევაში ატარებს. არ შეიძლება ნარჩენების დაწვა, მოსახლეობა მაინც ესეთნაირად ყველა სახის ნარჩენს წვავს და საფრთხეში იგდებს თავის ჯანმრთელობას და აქ უამრავი ურთიერთდაკავშირებული პრობლემები. ეს გარემოს დაცვის ცნობიერებასთანაა დაკავშირებული და ამ კუთხითაც მნიშვნელოვანი ღონისძიებები არის, რა თქმა უნდა, გასატარებელი. მე შემიძლია ვთქვა, რომ მოქალაქეთა ჩვენი საზოგადოების მენტალიტეტი, თვითცნობიერება, გაცილებით ჩამორჩება ხელისუფლების და სახელმწიფო ორგანოების ცნობიერებას. და რატო? იმიტომ რომ გვინდა არ გვინდა ჩვენ ასოცირების ხელშეკრულებით და სახელმწიფო ორგანოები ამას ჩართული არიან, ვიცით რა უნდა ვაკეთოთ. და დაწყებულია ამაზე მუშაობა, ისევე როგორც საწვავის კონტროლით, ისევე როგორც დასუფთავებით მიღებულია კანონები გარემოს დაბინძურების, თუმცა არ სრულდება. აი შესრულება არ ხდება ამ კანონების, იგივე დანაგვიანების კუთხით და მოსახლეობას გონია, რომ ეს ყველაფერი თავისთავად მოდის, იმიტომ რომ ჩვენ ისეთ კლიმატურ პირობებში ცხოვრობთ, რომ განებივრებული ვართ სუფთა აირით, სუფთა წყლებით და გონია, რომ ეს უსე იქნება. ჩვენ მემკვიდრობით არ მიგვიღია დედამიწა, არამედ მივიღეთ იჯარით და უნდა გადავწეთ მომავალ თაობას. ამიტომ ჩვენ მომავალი თაობისთვის ჩვენ აკადემიამ უნდა ვიცნოთ თითოეულ მოქალაქემ. ვერავით არის სახელმწიფო ორგანოები, ვერავით არის ბენზინის კონტროლი. ვერ შეცვლის სიტუაციას კარდინალურად, თუ მოქალაქეთა თვითშეგნება არ გაიზარდა. მეცნიერების განმარტებით გარემოს დაბინძურებამ შესაძლოა კაცობრიობა სხვადასხვა პრობლემების წინაშე დააყენოს. ამიტომ უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი საზოგადოებაში ეკოლოგიური ცოდნის დონის ამაღლებაა.